Taros Gashla, ასე თემაზე. Ეს იქნება ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში Tarostan, და თქვენთვის გაიშლება Jane Austen-ის Taro, ეს თქვენთვის უკვე კარგად ცნობილი Taro. Გაჩვენებთ ყუთს. Აი ეს. Jane Austen-ის Taro, ასე თემაზე. Სიყვარულზე. Ეს ისეთი თემაა, რომ ორივე სქესის წარმომადგენელს რა აინტერესებს და ძალიან ბევრს აინტერესებს. Ხალხი ნერვიულობს, ქალები და მამაკაცები ნერვიულობენ, ლოცდებიან, ნარკომანდებიან სიყვარულის თაობაზე. Მოკლედ, ვეკითხებით. Უყვარხართ თუ არ უყვარხართ? Რას ფიქრობს? Მისი ნაბიჯები. Თქვენი ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში რას იზამს ეს ადამიანი? Მოგისმენთ? Გულთან მიიტანს თქვენ ცნობას? Ვნახოთ აი ამ ყველაფერზე შევეკითხოთ, ხო? Ნახოთ, აბა რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის, ვისაც აინტერესებს ეს თემა. Ვინც არის უიმედო მდგომარეობაში, ვინც ელოდება რაღაცას, გამონათებას. Ნახოთ, რა გამონათება იქნება, როგორ ხედავ Jane Austen-ის Taro ამ გამონათებას თქვენს ცხოვრებაში. Პირველი შეკითხვა, თქვენი გრძნობები მაინტერესებს. Თქვენი გრძნობები იმ კონკრეტული პიროვნების მიმართ. Ნახოთ. Ეს არის რვიანის, ყავების რვიანი ამოვიდა. Ყავების რვიანი და, ნუ, ყავების რვიანი ერთისხრივ არის სიტუაცია, როცა გამოუვალია რა. Გამოუვალი სიტუაცია, ვერ აღწევ თავს ამ გრძნობას. Ვერ აღწევ, განთავისუფლება გინდა. Როგორც დემონი, აი ისე ყავხარ შეპყრობილი აი ამ გრძნობას. Ეს არის ყავების რვიანი. Შებოჭილობა. Magram meores mkhriv nakhit ra amovida, meores mkhriv amovida ai ak sasori, sasori ari simbolo kanondeblobis, samartlianobis, ragatsa khteba samartlianat ekhla tken chkhovebashi. Titkos es gansazdeli. Ai kho rasats vitqo ekhla tken tvis shelba tsarmoudgeneli da miugebeli igos ras khvia ekhla chemi sulieri ganvitarebis, vitanjebi da radros sulieri ganvitareba sheiliba tkvat. Magram ras tken ekhla gemartebat es ari tkenis suli sisuste. Წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ ასე არ იქნებოდით მოქცეული, ხო? ასე არ იქნებოდით დამოკიდებული ამ გრძნობაზე. Ეს არის სისუსტე თქვენი, რომ თქვენ დაემორჩილეთ აი ამ რაღაცა გრძნობას და განიცით ამ ლომკას. ერთგვარი ლომკაა ეს. Რო სხვასთან თქვენ ვერ გიგრძნიათ აი სიამოვნება და ის სიყვარული, რაც იმ კონკრეტულ პიროვნებისგან იგრძენით. Ეს არის ტიპიური ლომკა, რასაც განიცდიან ნარკომანები და ალკოჰოლიკები. Მოდით ახლა ვნახოთ ხო, და კიდევ იმის თქმა მინდა რომ მინდა გითხრათ რომ ეს არ არის ჯანსაღი თქვენი ფსიქიკური მდგომარეობა ას არ არის ჯანსაღი გესმით მაგის თქმა მინდოდა. Თანამედროვე ფსიქოლოგები მივიდნენ იმ დასკვნამდე და ფსიქიატრები რომ გადაჭერბებული სიყვარული ეს უკვე ავადმყოფობა. ხო, აი ეს ამისი თქმაც მინდოდა. Მოკლედ თქვენი ეს გრძნობა თქვენი ეს გრძნობა, როგორ ხედავს ამ გრძნობას, აბა ნახოთ ერთი, თქვენთან მიმართებაში, ამ გრძნობას როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში, ნახოთ. Რა არის ეს? ხუთიანის ხმლები ამოვიდა, ანუ ყავების ხუთიანი. ყავების ხუთიანი, ეს არის თვითგამანადგურებელი, დესტრუქციული გრძნობა. თქვენ კარგავთ ენერგიას, ძვირფას ენერგიას. Მოკლედ მოშხამული დადიხართ. Და აქ ხატია ქალბატონი ცხვირსახოცით ხელში. Ну, მოკლედ იწმინდავთ ცრემლებს, ტირი ხართ, აი ვიში ხართ და ასე შემდეგ. Რატო წავიდა, მენატრება ისა ეს. შეიძლება ჯადოებსაც აკეთებთ, არ ვიცი უკვე ამდენი. Შემდეგ განვაგრძოთ ახლა. Მოდით ახლა გადავიდეთ იმ კონკრეტულ პიროვნებაზე. Რამდენად მნიშვნელოვანია ეს ადამიანი თქვენთვის, აი რამდენად როგორ გენატრებათ? Შევეკითხოთ აბა. Როგორ გენატრებათ? აბა ერთი შევეკითხოთ თელი სული და გულით. ახლა მე ვგრძნობ რომ თქვენ სული და გულით გენატრებათ, ხო? Მაგრამ რა არის ახლა ეს მონატრება? Რა არის? Რა სახის ენერგეტიკა? Რა არის თქვენთვის? Რამდენად სიკეთის მომტანია აი ეს თქვენი მონატრება იმ კონკრეტული პიროვნების მიმართ, ნახოთ. კონკრეტული პიროვნების მიმართ ნუ გიყვართ. შეხვედრა გინდათ? აქ ჩანს გენატრებათ? სიყვარულში გინდათ ჩაიძიროთ და ასე შემდეგ. ნახოთ, გასაგებია ეს თქვენი სიყვარული გამოჩნდა. შემდეგ 10-იანის კვერთხები ჩანს. 10-იანის კვერთხები ეს არის ძალიან ისეთი მიზანდასახული, მიზანმიმართული თქვენი სურვილი. Რომ არა გინდათ და მორჩა.
სხვა არაფერი არ გაინტერესებთ. Ამ დროს იცით, უნიშნულოვანის პერსპექტივას კარგავთ. Ну, რაღაცაში, რაღაცა ზარალდება. Რაღაცა ზარალდება. Შეიძლება თქვენი ჯანმრთელობა, შეიძლება თქვენი საქმიანობა, შეიძლება, ну, არ ვიცი, არ ვიცი, ვიღაცა, ან რაღაცა ზარალდება. Აი ამითი. Იმდენად ხართ ჩაციკლული აი ამაზე. Ძალიან ისე მიჯაჭულობა გაქვს თქვენ ამ გზნობაზე. Რას მოგიტანთ? Რას მოგიტანთ? Რა ხდება ეს? Აქ ამოვიდა ავების მეფე. Ავების მეფე, თან მეორე ცვლი იმპერატორი. А нахეთ ახლა რა ხდება? Ყავების მეფე ეს არის. Ну კი, როგორ არა, უყვარს შეიძლება მის ირგვლივ ბევრი ადამიანია ძალიან ისეთი რო იტყვი გულში მატკივარი მოსიყვარული, მაგრამ თვითონ მარტო გზნობს თავს. Მარტო გზნობს თავს და არაფერი არ უხარია. Არაფერი არ უხარია. Არის რაღაცნაირად გაღიზიანებული, შეიძლება მომენტებში დაუნდობელიც. დაუნდობელიც. Და იცით რა არის? Აი ამ პერიოდში სანამ ეს ადამიანი არ აისრულებს ამ თავის სურვილს, ხო, უნდა ერიდოთ რა. Უნდა ერიდოთ, იმიტომ რომ არავისი მოსმენა არ უნდა. Თან მეორე სრული არის იმპერატორი. იმპერატორიც ხო იცით როგორია ახლა, თავისი რაღაცა ძალაუფლება აქვს და ამ ძალაუფლებით სარგებლობს. Რო იტყვის ასე, უნდა იყოს ასე. Რო იტყვის ისე, უნდა იყოს ისე. იმპერატორი და თან პლუს მარტოხელა, აი ესე საკუთარ თავში დარჩენილი მარტო ადამიანი. Საკუთარ თავთან დარჩენილი მარტო ადამიანი. Მოგდეთ ეს გრძნობები ძალიან ცუდად მოქმედებს თქვენზე, მინდა გითხრათ. Ხო, ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? თქვენი გადადგმული ნაბიჯი რა შედეგს გამოიღებს? ორივეს რომ გსურთ, ა ხო, აი გამახსენდა რაზედაც ვსაუბრობთ. ორივეს რომ გსურთ, რა არის აი ის? ორივეს რომ გსურთ. ვნახოთ, აბა, ახლა მისი სურვილი. მისი სურვილი, ახლა მე გიქვი რომ ორივეს გსურთ, მაგრამ თქვენ რომ გსურთ, ისე სურს მასაც? აბა ვნახოთ ერთი შეხედე გითხოთ, თქვენ რომ გსურთ, მასთან შეხვედ რა. ისე სურს მას თქვენთან შეხვედ რა. შეხედე გითხოთ. ვნახოთ. თქვენ რომ გსურთ, ორიანის მონეტები ჩანს. იცით რა, აი ძალიან როგორ გითხრათ, აი ძალიან კიდია რა ეს საკითხი. Თუ იქნება, იქნება, თუ არ იქნება, არ იქნება. ყოველ შემთხვევაში არ იკარგება ეს ადამიანი. არ იკარგება. მისთვის იყავით თქვენ მორიგი გასართობი, რაღაც აი ესე, რაცა უნდა საწყენი იყოს ეს ინფორმაცია ჩანს ორიანის მონეტებიდან. უსასრულოდ გრძელდება მასზე აი ეს გართობა. დღესაც აგრძელებს გართობას. Თქვენ კი იტანჯებით. აი ეს უკვე არის, უკვე ამოტრიალებულია, ზოგი გასწორებულია. ხო, აი ეს ქალბატონი თუ თქვენი პარტნიორი ამოვიდა, რომელიც მოკლედ აგრძელებს ისევ გართობას და ვნახოთ ერთი რამდენად ახსოვხართ მას სადღაც, აი ესე გულის კუნჯულში, ხო შეიძლება ახსოვდეთ, ხო? იმიტომ რომ ერთ დროს ხო ქონდათ ურთიერთობა და როგორ შეიძლება ესე ამნეზია ხომ არ ჭირს დალოცვილს, ხომ ახსოვხართ არა? აბა ვნახოთ. ვნახოთ ერთი გულის კუნჯულში რა ადგილი გიკავიათ მისთვის. რა ადგილი გიკავიათ მისთვის. ამას შეხედეთ ერთი. ეს არის ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები და თანაც იეროფანტი ამოვიდა, ესე იგი აქ ჩანს ორი ადამიანი. ვითომ არ გაქცევთ ყურადღებას? თორე სინამდვილეში აინტერესებს ყველაფერი თქვენზე, აბსოლუტურად ყველაფერი აინტერესებს თქვენზე. თქვენ მოლოდინის რეჟიმში ხართ, როდის მოგაქცევთ ყურადღებას? აი ესე აშკარად, როდის გადმოდგავს ნაბიჯს? ეს ადამიანი ამ ეტაპზე ზურგშექცევით არის. შეიძლება ეს ხართ, შეიძლება ეს იყოს ის. Მე ახლა არ ვაკონკრეტებ, ქალია, კაცია. თქვენ ზურგშექცევით ხართ, შეიძლება ეს ხართ თქვენ და ისიც ზურგშექცევით არის. ორივე. მაგრამ ორივეს გაქვთ, აი რაღაცა ამ ადამიანს უფრო ხანდახან, ხანდახან აქვს ეს მონატრება და გახსენება, მაგრამ თქვენ სულ.
ვნახოთ ახლა მე მაინტერესებს პერსპექტივა თუ არის და ოდესღაც თუ შეხვდებით ერთმანეთს. Როგორ არის ის ნათქვამი? Კაცი კაცს არ შეხვდება, თამთას შეხვდებაო. Თუ რაღაც არ დაგარი. Მოკლედ თუ არის სურვილი, თუ არის სურვილი შეხვდებით. Სურვილი ისეთი ენერგიაა. Da sigurul, ისეთი energia, ისეთი მიზიდულობა აქვს, ისეთი მაგნიტური მიზიდულობა აქვს, რომ რა დაგაკავებთ თქვენ. Დედამიწის მეორე მხარეს რო იყოს, მაინც წამოვადა გნახავთ, ან თქვენ წახვალთ და ნახავთ. Სიყვარული ესეთია. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი სიყვარულის აღდგენის და თქვენი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. თქვენი სიყვარული და თქვენი ურთიერთობის აღდგენის პერსპექტივა. Აქ ჩანს ეს ადამიანი ბედნაცვალი. Ქორწინებაში ნამყოფი. Ერთი ერთის მხრივ იმპერატორი ქალია, მეორეს მხრივ კვერთხების დედოფალია. Გესმით თქვენ რა ხდება? Კვერთხების დედოფალი ეს არის მაგიური ქალი, რომელიც ასხივებს და ასხივებს თავის რაღაცა შარმია თუ ქარიზმა თუ რაც არის მისი ფიქრები პირდაპირ. Როცა ფიქრობს, ეხლა ისე ინტენსიურად არ ფიქრობს, როგორც თქვენ ფიქრობთ, მაგრამ როცა ფიქრობს, თქვენს გეფიქრებათ მაშინ. Უფრო მეტად მძლავრად. Გარდა ამისა კიდევ იმპერატორი ქალი. იმპერატორი ქალი ამოვიდა რაღაცნაირად მბრძანებელი თქვენზე. Მაგრამ კიდევ გეუბნებით, მბრძანებელი რომ არის, ამას თქვენ აძლევთ ამის უფლებას თქვენს თავს, რომ თქვენზე იმბრძანებლოს, აი ამან, ამ ტიპმა. Მე არ ვაკონკრეტებს, შეიძლება ეს იყოს მამაკაციც. ქალი ხატია, მაგრამ შეიძლება მამაკაციც იყოს. Ორივე სქესებ საუბრობ. Ის რომ ბრძანებულობს თქვენზე, ამას ეს არის თქვენზე, თქვენშია ეს პრობლემა. თქვენ აძლევთ უფლებას მას, რომ იმბრძანებლოს თქვენზე. ეს არის ყველაფერი ენერგიები. თქვენ უშვებთ დიდი დოზებით აი ამ ენერგიებს თქვენში, გესმით? თქვენ აძლევთ თქვენს თავს უფლებას, რომ იფიქროთ მასზე დიდი დოზით. ეს თქვენი არჩევანია. Ვნახოთ ერთი თუ არის პერსპექტივა. Ეს ადამიანი ფიქრობს. Ფიქრობს, ყოველ შემთხვევაში ეფიქრება ხოლმე, ეფიქრება ხოლმე. Აბა ვნახოთ ერთი თქვენ, თქვენსაც ჩანხართ მის ცხოვრებაში. თქვენსაც ჩანხართ მის ცხოვრებაში. Ეს არის შვიდიანის თასები. Ფიქრის სახით ოცნებობს. ოცნებაში ხართ, ოცნებაში მის ცხოვრებაში. Ესე იგი ნახოთ რა ხდება. Რა უშლის ხელს თქვენს შეხვედრას? Რა უშლის ხელს თქვენს შეხვედრას? ოთხიანის თასები. ოთხიანის თასები, ეს არის სიტუაცია, როცა თქვენი პარტნიორი ნუ რაღაცნაირად თავს იკავებს აი ამ ურთიერთობაზე. Მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ გამორიცხავს ოდესღაც შეხვედრას. Ამას არ გამორიცხავს. Თუ შეხვდებით და უშვათ შემთხვევით, ეს პირიქით მას გაეხარდება. Მაგრამ ასე სპეციალურად რომ შეხვდეთ, ამისგან თავს იკავებს. Ვნახოთ აბა შემთხვევითი შეხვედრა. Შემთხვევითი შეხვედრა თუ არის შესაძლებელი თქვენი აბა. Შემთხვევითი შეხვედრა. Შემთხვევითი შეხვედრა კვერთხების მეფემ. Რომელიღაცა იზიდავს აი ამ შეხვედრას ფიქრებით. ამოვიდა ერთი ცხრი მაგი, ჯადოქარი. Რომელიღაცა იზიდავს, რომელიღაცა მუშაობს რაღაცა სხვადასხვა საშუალებებით. Მაგიური ადამიანი. Თან მეორე ცხრი კვერთხების მეფე. Უფრო მამაკაცი მუშაობს აი ამ მაგიური საკითხით. შეხედეთ? Და თან აქაც წერია მაგი ჩანს. Არჩენს ხო? ო, აი რაღაც ისეა. Მოკლედ, აი ესეთი მდგომარეობა თქვენ შორის. Ესე იგი, გაიშალა ტარო საჯაროთ რაზე. Ის რაც ორივეს გსურთ და რა არის ეს? Ეს არის შეხვედრა. Ეს არის შეხვედრა, როცა ერთ-ერთი მხარე ვერ ბედავს ამას ხმამაღლა რომ თქვას, აღიაროს რომ სურს შეხვედრა. Da, მეორე მხარე კი ვერ მალავს.
am șapădristuis, survil sam zaobas, vermalavs. Ai ragat să te situația, am avut de ce mu carge voda. Perspectiva ghi, perspectiva șapădris, aris. Rodis, ranaira, trogor, amazeu cu deuri sau bari momicevs, da, jobsom, da, vas robotehla, ai zet naira, ce ni s-a gearogașla, didi madlu barom, igavi ce m-a nirtat. Didi mulțumesc pentru mismendit, că mă cătet cu niște madlireba, videoclipul cu moda likeet, tii cu niște like, umnișnul vaneziat, taros arhistuis, centuis, centuis, tarosuis, da, cu niște arhis, gami tareba, armate, armate ba gami tareba tuis. Aiese, răcei xeva personalura taros gardis gâsli solotat tuis, și găxenet, chem telefonis numers, xutit xrat xra, xutiș vidiș vidiș, sami otris sami, vime urb, xutit xrat xra. Hutiș vidiș vidi, sami odri sami. Da mi rege, da mi mesiget, da od 4 sati, da tkuen tuz gavșalot aro. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, hoche da opnahet, randeni aplikacia guem sahureba. Romelic gacopt. Im aplikacii dan mohteba zarit tarekva, video zarit, da gavșlit taros online-ში. Meda tkuen, ai rogoc mi urept, ise ikneba online-ში. Medat kvemi se gamovshtebit. Kveni mkhari shegizliat gamortot. Anonimuroba datsuli ikneba qvela nairat. Moglet minda gesurot jamtheloba betnireba kargat qopna da khtishetsevna konodet. Gamoizeret taros arxi rom ar gamokchet, a eseti sajaro gashlebi da zogje pirdapiri chartvebits. Momaval shekhvedramde.